ფაქტიურად დასრულებული, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ დაიშალა ფაქტიურად აქცია. Ну, თავიდან ჰქონდათ განზრახულობა იქითკენ, რომ სახელმწიფო გადატრიალებისკენ ფაქტიურად იყო მოწოდებები, დავინახეთ, რომ ესენი აპირებდნენ, რომ ხელისუფლება უნდა ჩამოშალოთო, უბრალოდ მასა ადამიანების არ შეგროვდა და ამიტომ როგორც ადრე იყო არაერთი მცდელობა გახსოვთ გაზპრომთან დაკავშირებით, მაგალითად რუსულ ნარატივზე იყო საუბარი, რუსთავი ორთან მიმართებაში, ანუ ყველა თემა ჩაუფლავდა და ეხა იფიქრეს ამ თემით მაინც მოუვიზიდოთ ხალხსო და ესეც აი მითაც ვერ მოიზიდეს ხალხი და მე უნდა გითხრათ რომ აი ამ აქციას გარდა შალვანათელაშვილის პარტიისა როგორც მე ვიცი სხვა უამრავი პარტიაც აპირებდა შეერთებას მაგრამ დაინახეს რაოდენობა იქ საკმაოდ ცირე იყო ხალხის აღარ შევიდნენ წაგებულ ომში და თავისთავად ეს ფაქტი უკვე ნათლად მიუთითებს იმას რომ ეს ადამიანები ანუ ნაცმოძრაობის ყოფილი წევრები რაც არ უნდა სახელი გადაირქვან მათ რაც არ უნდა სხვა პარტიას მიეკედლონ ან ევროპული დაარქვან ან აზიური დაირქვან ყოველთვის იქნებიან ასოცირებული ფაშისტებთან და არავით არის სოლიდარობა მათ მიმართ არ იქნება. ზაზა სარალიძემ და მაჩალიკაშვილმა უდიდეს შეცდომა დაუშვეს, რომ აი ამ ხალხს გამოაყენებინეს თავი, იმიტომ რომ გაცილებით 10ჯერ მეტი ხალხი მივიდოდა იქ, რომ ამდგარიყო ნაცმოძრაობა. დღეს ახლა მე გამიკვირდა განცხადებები რიგი პოლიტიკური პარტიებისა, თან იურისტებისა, მაგალითად ჩალვანათელაშვილი იურისტია და კიდე იქ ვაშაძემ გააკეთა განცხადება ნიკამელი, ამ რომ როგორ გაბედესო, რომ აი ეს კინის კონსტრუქციები, რომელიც გადმოიტანეს გუშინ გზისავალ ნაწილზე, როგორ გადაიღესო. ახლა ეს ხალხი ან უცოდინრები არიან, ან ძალით ისულელებენ თავს თუ ვერ გეტყვით. ახლა არსებობს ასეთი კანონი შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ, სადაც მე-11 მუხლში არის ესეთი მე-4 ნაწილში არის ესეთი მუხლი, სადაც პირდაპირ კითხულობთ, ეხლა იმიტომ საზოგადოებასაც მინდა ეს იცოდეს, რომ დაუშვებელია ტრანსპორტის სავალი ნაწილის ხელოვნურად გადაკეტვა, თუ ამას არ მოითხოვს შეკრების ან მანიფესტაციის მონაწილეთა რაოდენობა. აგრეთვე დაუშვებელია ტრანსპორტის სავალი ნაწილის ავტომანქანებით, სხვადასხვა კონსტრუქციებით ან და საგნებით გადაკვეთა. ანუ, როდესაც მასა არ არის იმდენი, რომ საჭირო იყოს რაღაცა გზაზე გადასვლა, ამის გაკეთება არ შეიძლება. ამიტომაც დღეს პოლიციამ იმოქმედა კანონის სრული დაცვით. და მე გამოვიდა ეგ შალვა ნათელაშვილი, როგორც ჩანს, მას რაღაცა სამართლებრივი კუთხით რაღაც პრობლემები აქვს, იმიტომ თქვა, რომ აი ჩვენო მთლიანად აღებული ქონდაო კანონითო ეს ქუჩაო და შეგვეძლო გზაზეც გადავსულიყავითო. ბატონო შალვა, წაიკითხეს ეს კანონი, ეს მე მგონი ჩვენთვის არ დაწერილა მარტო შეკრების და მანიფესტაციის შესახებ კანონი. სახალხო დამცველმაც თქვა. იგივე თქვა, კი, უბრალოდ მე დავაკონკრეტე, გეთანხმებით, სახალხო დამცველმაც, იმიტომ რომ ეხლა როგორ შეიძლება თუ კი ნორმალურად სამართლებრივად. უბრალოდ მან ახსნა, რომ თუ კი საკმარისი რაოდენობაა ხალხის იმისთვის, რომ ნუ უბრალოდ არეთეო. იგივე წერია კანონში. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ ციტირება გავაკეთე, დიახ, სახალხო დამცველმაც იგივე გააკეთა, უბრალოდ მე მოვიყვანე აქ მაგალითად ეს კანონის მუხლი. თორე სახალხო დამცველაც იგივე თქვა, ანუ აქ რო ყოვილიყო მასა იმდენი რომ აი ვეღარ ეტეოდნენ იმ ქუჩაზე, ანუ და გადმოსვლა უნდათ მაშინ გზაზე, კი ბატონო, მაშინ პრობლემა არ ექნება, მაგრამ ჩვენ დავინახეთ 20 კაცი იყვნენ და მათ ისინი წავიდნენ პროვოცირებაზე და იყო ცდელობა იმის რომ აი ვიღაცები არ ბევენ თითქოს, ვიღაცები რაღაცა ძალას ხმარობენ, ეხლა თუ კანონს დაარღვევდა ადმინისტრაციული კუთხით, ეხლა შეურაცხყოფას მიაყენე პოლიციას, ეს ხომ რაღაც დაჯადია და ამასთან ერთად ეხლა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევის გადა, აქ ჩვენ ხედავთ რომ სისხლის სამართლის კოდექსის დაჯადი ქმედებები შეიძლება აი, კერძოდ ეხლა 318 მუხლი არის საბოტაჟი. აგრეთვე არის მუხლი მოწოდება საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობის შეცვლისა და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისაკენ. ორივე მუხლით დაჟადი ქმედება იყო ის, როდესაც ჩვენ აქციებზე ხედავდით მოწოდებებს, რომ დავამხოთ ეს ხელისუფლება, ჩამოვშალოთ, რომ ავიღოთ ძალაუფლება და საბოტაჟი არის ის, რასაც ესენი აკეთებენ, ხო? ამიტომ ამ ხელისუფლებას უნდა უთხრა ჩვენ რომ ეს კატათაგობანას თამაში უნდა დასრულდეს. ეს ადამიანები ნაცმოძრაობის ლიდერები არიან გასასამართლებელი არა ადმინისტრაციული კუთხით, არამედ სისხლის სამართლებრივი კუთხით და შესაბამისი მუხლებიც აი ამიტომ მოუშველი გარდა სხვა მუხლებიც მიესადაგება, მაგრამ აი ამ აქციების ფონზე საბოტაჟი და ეს მოწოდება კონსტიტუციური წყობილების ძალადობის შეცვლისაკენ სახეზე არის და ეს ჩვენ თვალნათლივ ნახეთ, არაერთი აქციის დროს ჯერ იყო იმ წინა აქციები იყო, მერე დაიშალა ეხაც იგივე გრძელდება და ბოლოს და ბოლოს ამ ყველაფერს ხომ უნდა მიეცეს რაღაცა ლოგიკური დასასრული რა. არ შეიძლება ესეთი მუდმივ რეჟიმში იყოს ქვეყანა. ამის გარდა ეხა